დათვი, რომ მოგერევა ბაბაია და უძახეო. მონური აზროვნების ტიპური გამოხატულებაა. საინტერესოა, რომელი პერიოდიდან ჩათვალა ქართველმა, რომ ეს სიბრძნე იყო და ანდაზად აქცია. ამ შეკითხვაზე პასუხი მეც მოსაძებნი მაქვს, მაგრამ ეს ანდაზა, რომ დღეს ყველაზე ხშირად გამოყენებადი გახდა, დამეთანხმებით. წლების წინ რუსული ენის გაკვეთილზე ასაკოვანმა პედაგოგმა ერთი კაცი ასე დაახასიათა: შემაფურთხე, თორე კი ვერ მოვიწმინდავო. Როგორ ჰგავს ეს ორი ქცევა ერთმანეთს? აკაკი ბაქრაძე.